ძრელდება პოზიტივიზე ვიდეო კონკურსი და ამ საკონკურსო დღეებში თქვენმა ვიდეობა დააგროვა 120,000 ნახვა. და ნახვების რაოდენობა ასე გადანაწილდა, რამდენი ნახვა ქონდა შენს ვიდეოს? 20,000. ნიკი, შენს ვიდეოს 22,000. 25,000. და თქვენს ვიდეოს 50,000. სამწუხაროდ გამოგვეთიშა თემო ლოლაძე, რომელიც ისლანდიაში იმყოფება და მან მხოლოდ 12,000 ნახვა დააგროვა. კარგად იყავით თემურ, სადაც ხართ? შემდეგ შაბათს თქვენ უნდა მოიტანოთ ვიდეო, რომლის სახელიც იქნება მუსიკა. გიყვარ ცეკვა, მუსიკა, მოსმენა, სიმღერა? ახო და გამოჩნდება, აბა რამდენად მუსიკალურები ხართ? შეუტიეთ, აბა შეუტიეთ. ბარდუ, შემდეგი თემა არის მუსიკა. შენ დაუკარ. ანუ წელს ხა ისე რაც მუსიკალურ კონკურსში გავდივარ და რაღა დავარქიო ჩემი ნიჭი, იქ გამოვავლენ. მე რო სმენა არ მაქვს. შენ იცეკვე. სმენაც მაქვს, ხმას მაქვს და ტონიც აქ არის.